წარმოიდგინეთ ადგილი, სადაც კლდეზე შეფენილი ციხე-ქალაქი საუკუნეების მანძილზე მტერს მედგრად ხვდებოდა და დღესაც ამაყად გადაჰყურებს არღუნის ხეობას. ეს შატილია, ხევსურეთის გული და საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მისტიკური ადგილი. აქ ყოველი ქვა ისტორიაა, ერთმანეთზე გადაბმული, ტერასებად ნაშენი ციხე-კოშკები, ერთდროულად საცხოვრებელიც იყო და მიუველი ციხე-სიმაგრეც. შატილში სეირნობისას გრძნობ, როგორც ცოცხლდება წარსული მთიელთა სიმამაცე, ტრადიციები და თავისუფლების სიყვარული. ეს არ არის უბრალოდ ტურისტული ლოკაცია, ეს არის მოგზაურობა დროში, რომელიც ცხოვრებაში ერთხელ მაინც საკუთარი თვალით უნდა ნახო. თუ შენც გიზიდავს საქართველოს მარადიული საგანძური და გსურს, კიდევ ბევრი ასეთი საოცარი ადგილი აღმოაჩინო, არ დაკავწყდეს ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურება. დამიტოვე კომენტარებში ნაყოფი თუ ხარ შატილში. მომავალ შეხვედრამდე.